დღეს ჩვენ უნდა დავამზადოთ ყველაზე დიდი შაურმა საქართველოში. ამისთვის ვეწვიეთ მაგ შაურმას მარკეთილის ფილიალს, სადაც რეკორდებს მოვს. ამ გიგანტურ შაურმას შევჭამთ ჩვენ და პლუს ჩვენი მოწვეული სტუმარი. ერთ კაცს ვეჯიბრებით სამი პატარა ბიჭუნა. ავეთით უნდა დავამარცხოთ. სანამ ბიჭები შევლენ და მაგ შაურმას ოთახში მოთავსდებიან, მე გეტყვით თქვენ ერთ რამეს. გამოიწერეთ ჩვენი არხი, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო. წავედი მეც. აი ასეთი ამბავი გვაქვს. ბატონი შონზო არის დღეს ჩვენი სტუმარი. გამარჯობა, როგორ ახერხებ? ხარ ძაათ ამ ყველაფრისთვის? რა, ვიზუალურად ცოტა შემაშინა, მაგრამ რა ვიცი. ახ, გაგაცნობ წესებს. დღეს გვექნება არასამართლიანი ბრძოლა. ჩვენ ვიქნებით სამნი, ბატონი შონზო იქნება მარტო ეულად. ეს არის ანუ ყველაზე დიდი შაურმა, რაც საქართველოში გაკეთებულა ოდესმის. შაურმას გავჭირთ ჩუაზე, ამ ნახევარს შევჭამთ ჩვენ. იქითან ახევარს შენ. მაშინ ახან სტუმრის სტატუსით შემიძლია ვისარგებლო და თქვა უნდა მაქ, რომ რო გავჭრით მაგ ნახევარს მე შევჭრით. კაი, რაღაცა იცის კი. 20 წუთი გვაქვს შაურმის საჭმელად. 20 წუთში რაც დაგვრჩება, ამწონით ნაშთებს და საქველმოქმედო ფონდში წავიღებთ. კარგი ხარ თოკო? ამწონით ნაშთებს. ვისის უფრო მეტი შეჭმული იქნება, ის გაიმარჯვებს. ძალიან მარტივია. წაგებული შეასრულებს არჯელს. ჩამის დროს რო გული წავიდეს, ის ნაშთად ჩაიფლება. ნეშთი უფრო არის ჩემი აზრით. აი ხარ დადეკე, კაი, კაი მიჩნევს. ხმალი სტუდიაში. აი, რავი, დავიწყოთ. წამზომი ჩაირთოს. წავიდა. წარმატებებს გისურვებ. თალი რო აუწონე, ეს მარტო ეს არის 2 კილო. ლავაშის მოძრობა შეგვიძლია გერი შეგახსენე. კი, ვეჯიბრებით ერთმანეთს, მაგრამ რეალურად ერთიანად ვწtildeობ რომ დავამყაროთ რეკორდი და ვჭამოთ საქართველოსი ყველაზე დიდი შაურმა. აუ, ერთადერთი რაც მეხარია, რომ სან ლაპარაკი არ მიწევს, მარტო ვჭამ. მოდი მოვყვეთ ახლა რაშობით როგორ ხართ. ნახევარი საათი წვენ, შემდეგ მოვყვეთი. ბიჭო, ის მომეხმარება, რომ ძალიან გემრიელია მართლა. აკამდე მაინც შავალ. აი მე რა შევხედე. გამაინტერესებს ესეთი გემრიელი მარტო ჩვენთვის დადება ნედა? შეიძლება რომ ერთი ვიდეო გამაზო, გამაზო. ეჭვი მაქრო ყოველთვის ესეთი გემრიელი. ჩვენ შევიტანეთ წვლილი სხვა. აა ჩვენ დავამზადეთ, აბა ერთი ხელობა შეგვიფასოთ. ეს დაკეპილი რაც არის ხორცი მაღაზი მე ვიყავ. მე მგონია რომ აი რაც დარჩება კილოგრამობაში 2 კილოზე მეტი იქნება. შეძლებს კი ჰანგრიმენი პლუს შონზო გიგანტური შაურმის შეჭმას? ეჭვი მქონდა რომ ჰამაკში სასჯელების დასახელებები თქვენი მოფიქრებული იყო და მართალი ვარ? დაგიდასტურდა ეგეთი. გამოიცნო. მე მინდა შონზოს უთხრა ერთი დახმარების შესახებ. ეს არის შვილის დახმარება. მას შეუძლია შემოერბინო 3 წუთი. ხო და მოდი ჰანდიკაპი რო იყოს, ცოტა თავიდანვე გამოვიდა. აი დავა გამოვიდა. აო, შემოვიდა ლომი. შაურმაზე აქეთ, კი აქეთ. აი ეს ყველაზე დიდი რომელიც არის ეს ამაში დამეხა. ბატონო შონზო, ერთი შეკითხვა გვაქვს აქედან. თუნდი რაღაც ამოიღეთ თქვენი იმიდან და რა ხდება, ხომ შვიდობა? არა, ისე არის ქვემოქვებენზირულში საერთოდ პერიოდულად არის ხოლმე რომ რაღაც სიტყვები უქმნება. უქმნება. კონსტიტუცია იმოშვება. კრძალავს და მუსკულები აღარ შემიჩნევია ტელევიზორში. გაბერდნენ და ჩამოეკიდნენ. ვის გახსოვთ მუსკულები დაწერეთ კომენტი როკაში. ეხა ძალიან ლაითად ჭამდა. არაკლდება ეხა ხუთი. კაი, არ მინოდა ეს მექნა. ოო, გუგა ჯოკერს იყენებს, წყალსვავს. მე ამიერიდან თუ შაურმა შევჭამ, ხოლო 99 ლარიანი იქნება. ისეთი გემრიელი. ბატონო შონზო, თუ უყურებ ჩვენ არხს. აჰა. მოგწონთ? ნიჭიერები ვართ. ნიჭიერები. რომელს გამოარჩევდით და რატომ გუგას? არ შეიძლება. ეგეთ პაიქრობა, ოდესაც წამას ვეხება საქმე. პატარა ლაიფჰაკებსაც გასწავლეთ ახლა. ის ლავაში არ ითვლება სათვალოს წონაში. არ ითვლება? აი შეგიძლიათ ამოაკლოთ და რაღაც აი გაშვილი ვერსია. აჰა. აუ მე ვასება სტაფილო და
მომყალია. ამაგზეც გითხარით ერთი ორი სიტყვა, რას ფიქრობთ, აქვთ პერსპექტივა ბიჭებს? კარი სტარტია. რო მომებია თავარია. თუ არის ენთუზიაზმი და ეს მონდომება არ გაუნელდებათ გზა და გზა. ხარისხიც მშვენიერია, მოდი აღნიშნოთ. ჩვენ ძალიან გვიხარია ყველა მსგავსი წამოწება და გულ შემატრო. აი ხარ ბიჭო. დაი ხარ. მარა გეწურება დრო. მაგასაც შეგახსენებ. ვერ გასულზრო. მამას არ უნდა დაეხმარ, რო. აღარ მინდაო მანიში. ნაშვილები ვარ. როცა უნდა ნაშვილებია. ხმა კარგად გაკეთე ერთში. ერთი სექცია მოვიდა. ეგ ეხა მორჩენ ის არის, ხო? მოაქ ხორცი აღარ არის და მარტო ის არის ლავაში. ერთი მორჩა? აუ, ჩემი დაგვერხა ბიჭო. ისი დაჩერდება, ის პატარა, ის პატარა. პატარა ჩემს გარდა გარავინ არა. ოჩახშვილი. მე შენი იმედი მქონდა. ეს ახლა ახან ნაშვილები იყო ნამდვილი შვილის დახმარება. აი ეს ქვედა მხარე რომელიც უფრო ხრატონა არის, ეს გამოიყენეთ სიმათ, რა ქვია. ტუალეტში. სამის მერე. ჩანგლად და დანად. შეგიძლიათ გამოიყენოთ. აჰა, გასაგები. გემოზე ძალიან მოშნია. რა განსაცდელი იქნებოდა ცუდი გემო რო. აბა. ხო, ძალიან ცუდად ვარ ბიჭო. კაი, გავი, ამდენ ტირის ჭამე რა. შენ არ თქვი ძალიანაც შევჭამო შენებსაც. აი ამას მე უნებოდა რომ მოდიო. შენ გამხნევებდა. რა ხდება გურმანის ეკალში? ზაფხულში აჭარაში გადავინათულეთ. ჩვენც ვაპირებთ ხოთა შორის. ორი თევზის რესტორანი ჩავწერე. აჭარული ხაჭაპურების კვირეული მექნება. იქ რაც ჩანს მართლა მაგდეშამ ხოლმე? არა ხო? თუ მომეწონა კი ძირითადად მირჩევენ ხოლმე გემრიელებს სპეციალურად, რომ მე არ გამოჩნდეს ყაზუსი, რომ არ ვჭამ. დრუბი ვეღარ გაკაჩა, თუ რა მოხდა? გადაცემა გადავიბარე, მას შემდეგ რაც ჯანმრთელობის გაუარესების გამო. მაგ პრობლემი, ჭამის პრობლემი. ბო, ეგრე მოვიდა. მენანებაო, კაი გადაცემა არისო და რო აღარ გაგძელდესო და რამე რო იყოს მიხედაო და კაი მე. და იმის მე ხედავ ხო? ჩაგემთავრებინოს თავად შენ გისურვებდი? მე არ გადამელოცოს იმის ის. აუ, ცუდად ვარ. ეს შენი კოზი. წავე ჩაუდეს. შანგალი შეგიძლია უყურე? ეს ახლა არის სტანდარტული სიცხარის, ხო? ეს არ სტანდარტული ზომისო მეტია. გული გამის. უშოვნე ყოჩა ხშენ მეც მე შორს ვარ ჯეშენ. ქორშიბე რა ჩვენს? როგორც ინტელექტი ასევე ჭამაში. რამე სახელი ქვია ხო ამას? შენ უფრო კარგად შეურჩევდი, რაც დაარქმევდი. ყველაზე ადვილად ამას შეჭამდა ოდისევსის ციკლოპი, პოლიფემე. და სავარაუდოდ ერქმევა ეგ? დავარქვა პოლიფემე მაშინ ამას. თოკა, შენ პას? პას. გაგიკეთებთ მე თუ მინდა. დანაჟანგლებ. რომ მეგონა თულიანა ჩემი ძმა, ყულია. ნიკა, ეხლა რა შეკიდე ისევე ჩიკიჩიკე? ხო, გაგიქავდათ, აგერ მაგ, რავო. ხო არ გაკითხვა ჩვენთან. ხო გაიუფერია. ყარამის ჭამაში უფრო შეიძლება შეიძლება? რამე პატარა მომცროში უფრო? რაოდენობრივად რო ბევრი იყოს და ესა. აა, კი, სხვათაშორის ეგეთი ის გვაქვს გადაცემა. შემთხვევით 4 სინჯარაა და შემთხვევით ამოგდის რაოდენობები. ჩელენჯი გითხრათ რა არის? თუ დამართ. ურეკავ ზიოს და ეუნებით. აი, აღარ შემილია მართლა და შენ უნდა ჩაიბარო რა ეს. უნდა დააჯეო. პოვებ. ვიბატონ. პოვებ, იმიტომ რომ კურსზე პრობლემები შევეხრა. და მე ახალ YouTube არხ თუნგუს ქნით, ხო, ესეც უთხარით და იქ მივდივართ და დაულაწუნებ. ნახვი. 20 წუთიდან დაგვრჩა 1 წუთი. მე აღარ შემილია, შემილია ეს წუთი გადავწვე. ბოლოლუკ მამაში, ბოლოლუკ. აი, ბოლო ჩაკმეჩას მეც განახორციელებ. აჰა. მიდი წააკელი 10 გრამის რა ნიკუშებარ. გონია რომ ეგ 10 გრამი, ეგ 10 გრამი გადაწყვე. მე ეს ეგრე მგონია, ეხა მე დაწყვე. ესა ჩვენი ნეშტი? კი. ნეშს არ გავს, მაგრამ დაგეხმარებით? ამის განადება ჯობია იმის აკადემია. აჰა. ეს სულად შეიძლება ჯიგრეო. ეს სულად შეიძლება. იძმა. ჩვენი დავიწყოთ ჯობია რა, ავწონოთ. ანუ ჩამში რამდენი კილო იყო წარმოგიდგენი?
აბა, 2 და 100ა ჩვენი და სავარაუდოდ რაღაც აკლია ამას მე მგონია რა. ავწუროთ. სადმე ხორცა? საწაი რე. რაღაც დამალავ. ერთი და 8. არ არსებს. არა, არა, არა. ყავიქარი. გილოცავთ ბიჭებო ჩვენ შევზელი. არა, სერიოზული წინააღმდეგობა იყო, მაგრამ ჯერ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადოთ, დაგვაფასა და მოვიდა და ბატონო. აუცილებლად, აუცილებლად. ცენზურის შემთხვევაში დავადებთ ტუს აუცილებლად. სხვა შემთხვევაში მთლიანად ჩაისმევა ყველაფერი. მოკითხვა, მოკითხვა ჩვენგან. სანამ გადაცემას დავასრულებთ, გვინდა რომ ჩვენი უგემრიელესი პროდუქტი გაგასინჯოთ და თან გაგატანოთ შინ. ძალიან გემრიელი. კულტურის პელი შეფასება გვინდა ოღონ. თუ არ ვარგა, თქვით რომ არ ვარგა. გემოს ოღონ უფრო იაფში. ხო არის გემრიელი გულწრფელა. ზვირფასო ბატონო შონზო, კინაღამ დაგვაუწყდა რომ თქვენთვის გვაქვს როგორც პირველი და უმთავრესი შანსოსთვის 99 ლარიანი შაურმის ვაუჩერი, ხოლო პატარა შანსოსთვის შესაბამისად უფრო მომცრო ვაუჩერი. მოკლედ, ჩვენ დავდებთ Facebook-ზე პოსტს, სადაც ყველაზე კრეატიული სახელის ავტორები ამ შაურმის შაურმის. კი ბატონო, მიიღებენ მაგ შაურმას ვაუჩერებს ჩვენგან და ხა. რამდენი ადამიანი? 15 ადამიანი მიიღებს. არ გამომივიდა, მაგრამ 15 ადამიანი მიიღებს მოკლედ. აი ვიდეო გამოვა სხვათა შორის, ატვიჩაი ვართ ბატონო შონზო და ძალიან დიდი მადლობა კიდე ერთხელ ვიყავი ჩვენთან ერთად.